Მოგესალმებით, დია ჯიზე. ნუცა შანშიაშვილი დაიბადა თბილისში. მამა მოქანდაკე, დედა რუსთაველის თეატრის მსახიობი და თეატრალური უნივერსიტეტის პროფესორი. სკოლის პერიოდში გაძლიერებული ინგლისურის გაკვეთილებით და ფორტეპიანოთი იყო დაკავებული. დამთავრებული აქვს თბილისის სამხატვრო აკადემია. Აქვს პერსონალური გამოფენები თბილისსა და პარიზში. განსაკუთრებული პოპულარობით სარგებლობს ნუცას და ანრი ჯოხაძის დუეტი „მაჩუქე ფრთები“. ნუცა შანშიაშვილი სოციალურ ქსელში მეგობრებსა და გამომწერებს ხშირად უზიარებს საკუთარ ფოტოებს, წერს და აქვეყნებს ვიდეო მიმართვებს და საპასუხოდ უამრავ კომენტარსა და დადებით შეფასებას იღებს. ამჯერად კი მეგობრებს მოუწოდებს ივარჯიშონ, რათა თავი უფრო ახალგაზრდურად იგრძნონ. Მეგობრებო, ივარჯიშეთ და 53 წლის იქნებით როგორც 33-ის. Შეიძლება გახდე დიეტით, გაიკეთო პლასტიკური და ფოტოშოპო ფოტოები, მაგრამ მერწმუნეთ, ჯანმრთელი ვარჯიშის ფასი არაფერია. გეძლევა სხვა ენერგია, ჯანმრთელობა და ჩემი ღრმა მოხუცებული ასაკისათვის აი ასეთი ფორმა. Უსაფრთხოდ ბედნიერი დღე ყველას, წერს ის სოციალურ ქსელში. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხირათა, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.